არ შენ. როგორ ხარ დეარბეარ? ოხ, ბარო, ბარო. მოკლედ ჩვენ ძმები ვართ, ამას დავასუფთავებ მე. საჭმელი თუ გაქვს? კი. შეგიძლია ჭომოლაო, გაგვიანადგურდა და მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კომბოისა დეარბეარი. დღეს ჩვენ ვიღებთ მაინკრაფტს და საშების მე-15 ეპიზოდზე ხო დავიწყოთ. გავასუფთავებ რა. მიდი შენ გაასუფთავე ჩემს შიდებს და მე თუ რამე და ანა წამოდი იმაზე. წამოდი. მოდი, აქეთ ვითამაშო, ჩვენ აქ ცხოვრობთ საშიში, იმაში ეს ძალიან საშიშია. ჯარებმა იმედი არ გვიპოვენ და აგერ წამოდი არა, აგერ. წამოდი, ხეზე ვია. სიშია. არა, ამ შია. ძალიან ბევრი. როცა მომშივდება ვილიჯერებიდან მოვიტანე, ვიყავი გუშინ. კაი, წამო. აუ, იქ შორსა, მაგრამ მაგრამ არა. ჩვენ მოკლედ ძმები ვართ და კაი, ეხლა წავიდეთ ეს სახლს ხედავ, წამოდი, დროზე. ხვდები. არა და კი ბამბუკი. არა და აქ ზოგი ვიღაცა განადგურებული აქ არავინ არ მოდის, იმიტომ რომ არ ვიცი არა. ვილიჯერები ერდებიან ხოლმე. ოპა, გამარჯობა. ვაიმე! ესენი რე? კაი, ყუთი არ გახსნა. გამარჯობა. რიცხვი და სარას ვიძახით. იმასთან არ დამიხვიდეთ, მეგობრებო, თორემ შეგჭირს, გაიგეთ? და დამიჯერეთ ყველაფერი. ხო, სათამაშოებია გაჩარა, თუ გინდა წაიღეთ. და ყუთში რა დევს? ებიდოს და დაგეხმარება. თოფები დევს, ტელეფონი, ვაიმე ეს ყველა თოფის წვეა. ო, ძალიან ბევრია, მიდი აიღე. ტელეფონი მე ავიღე. ტელეფონზე ყათის მოვა და ცოცხალ არ დარეკოთ. კარგით, მადლობა და კარგად. თამაშობი შეიძლება წავიღოთ? კი, შეიძლება. მე ტელეფონი გავხსენი, აბა რა არის? არა, არ დარეკოთ არემ. კაი, არა. უბრალოდ რაო, რა წერს? არაფერს უბრალოდ ნუ მირტყა. მეგობრებო, ხო ახსნით? აი თოფია. 64 მაკაცმა მოგცა? არა, უბრალოდ ხო ვიტყვი ვილიჯერებთან. აი მეყოფა. აუ მე სუპი მინდა რა სულ კურს და დალაიქეთ მეგობრებო ეს ვიდეო 15 ლაიქზე გავიდეს თუ გინდა საშების მე-16 ეპიზოდი. კაი. შევიდეთ ახლა. ვიღა მოიცა აუღებ. სარა. ვიღაცა სარას ამბობს. ეს რაღაცა ხმა. ვაიმე სვენარე ბეჭო. გაიძია. უდახრიგია. სარა, ვაიმე, სახალი. მეგობრებო მოგეწონა დალაიქეთ და გამოწერეთ ზარს ლაიქ გაკეთეთ თქვენ დაიყო პომოდა დერბერი და.